პირველი სტუმარია ანდრია ხანაშვილი, მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს, მოგესალმებით ბატონო ანდრი, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. თითქოს არსებობდა მოლოდინი, რომ პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები დაფუძნებული იქნებოდა ვენეციის კომისიის რეკომენდაციებზე. ყოველ შემთხვევაში მისმა საპარლამენტო მდივანმა ასეთი განცხადება გააკეთა წინაკვირას, მაგრამ ასე არ მოხდა. არადა ობრაინთან შეხვედრის ერთ-ერთი დასკვნაც სწორედ ვეტოს პირობებში შენიშვნების გაზიარებას გულისხმობდა, ასეთი იყო ხელისუფლების მიერ პრემიერის მიერ გაკეთებული განცხადებაც და პლუს ობრაინმაც განაცხადა ამის შესახებ ბრიფინგზე. ახლა ეს შესაძლებლობა აღარ არის. თქვენ ამბობთ, რომ ვეტოს დაძლევთ. დასავლელი პარტნიორები აცხადებენ, რომ ამ სახით კანონის მიღებას ისინი არ მიესალმებიან, რომ ეს გარკვეულ პროცესებთან იქნება დაკავშირებული. აი, როგორ ხედავთ და როგორ ელით მოვლენების განვითარებას ამ სიტუაციაში? თეა, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. რაც შეეხება ვეტოს საკითხს, ჩვენმა საზოგადოებამ რომ იცოდეს, ეს არის ფარატენა დოკუმენტი, რომელიც დაცლილია ყოველგვარი სამართლებრივი დასაბუთებისგან. ფორმალურად ჯერ კიდევ პრეზიდენტი, როგორც ჩანს, აგზავნის პარლამენტში ფორმალურ დოკუმენტს და აქედან გამომდინარე ჩვენც ფორმალურად ის პროცედურაღა დაგვრჩენია, რომ დავძლიოთ ეს ვეტო, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალაში დარჩება ის კანონი, რომელიც მივიღეთ, ქართული კანონი გამჭვირვალობის შესახებ, რომელიც უზრუნველყოფს პრევენციას შავი ფულის საქართველოში შემოდინების, რომელიც განამტკიცებს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს ამ მიმართულებით. მთავარი არის ის, რომ ჩვენ მზად ვიყავით და დღემდე მზად არის პრემიერ-მინისტრი საჯარო დისკუსიისთვის. ჩვენთვის მთავარია, რომ ჩვენ მართალი ვართ ჩვენი საზოგადოების წინაშე. ჩვენ მხარეს არის სიმართლე და ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის მტკიცე მხარდაჭერა, მათ შორის გამჭვირვალობასთან დაკავშირებით და კერძოდ ამ კანონის მიღებასთან მიმართებაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ზურგს გვიმაგრებს ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა და ჩვენ ვართ სწორ მხარეს. რატომ გადაწყვიტა პრეზიდენტმა, რომ ის სადისკუსიო სივრცე, რომელიც შეიძლებოდა ამ ვეტოს ფარგლებში გაჩენილიყო, დამატებით, რომ ეს სივრცე ჩაეხშო, ეს ჩვენთვის გასაგებია უკვე. მანამდეც ჩვენ ხვდებოდით, თუ ის რა მიმართულებით აირჩევდა სავარაუდოდ თავის გადაწყვეტილებას. ეს არის რევოლუციის მიმართულება, ფაქტია, რომ ეს ადამიანი არაფრად მიიჩნევს სადისკუსიო სივრცეს და თუ კი რამეა ევროპული და ევროპული ღირებულების გამომხატველი, ეს არის თუნდაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების მოსმენა და კულტურა, რომ გამართო დისკუსია, მსჯელობა, თუნდაც კრიტიკულად არ ეთანხმებოდა კონკრეტულ პოზიციას. და როდესაც ამის საპირისპიროს აკეთებ, აქ იმსხვრევა მითი ამ ადამიანის პროევროპელობაზე და ევროპულ ღირებულებებზე. მიუხედავად ამისა, საქართველოს პრემიერ-მინისტრი იცით, რომ მზად არის შეხვდეს, პირდაპირ ეთერში გადაიცეს ეს შეხვედრა იმ კონკრეტულ ახალგაზრდებს, რომლებსაც შესაძლებელია ჩვენგან განსხვავებული აზრი ჰქონდეთ, რათა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ მოისმინოს კონკრეტული ახალგაზრდების პოზიციაც და ასევე ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის არგუმენტები ამ. კი ბატონო, ბატონო ანდრი, მაგრამ აქ მოდით ასე ვთქვათ, ვენეციის კომისიის რეკომენდაციები უნდა გამოქვეყნდეს მიმდინარე კვირას. ყოველ დღე შეიძლება მოვისმინოთ ეს სამართლებრივი დასკვნა, მაგრამ თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? ჩვენ პრეზიდენტისგანაც წესით მოტივირებული შენიშვნები სწორედ სამართლებრივ არგუმენტებზე უნდა ყოფილიყო დამყარებული, მაგრამ ის პოლიტიკური შინაარსის გამოვიდა და მას ვეტოს არსთან არანაირი საერთო არ აქვს. აი, ვენეციის კომისიისგან რას ელოდებით? ვენეციის კომისია სწორედ სამართლებრივი, ესე ვთქვათ, შეფასებას აკეთებს ამ თუ იმ დოკუმენტების, მაგრამ გაქვთ მოლოდინი, რომ აქაც შეიძლება რაღაც პოლიტიკური კონტექსტი გააჩნდეს, თუ ეს წმინდა სამართლებრივი შეფასება იქნება? ვენეციის კომისიის რეკომენდაციების მნიშვნელობას უკვე საფუძველი გამოეცალა. იქიდან გამომდინარე, რომ სივრცე დისკუსიის შესაძლებელი იყო მათ შორის ამ რეკომენდაციებთან დაკავშირებით ამ ვეტოს ფარგლებში. ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, თუ კი ეს რეკომენდაციები იქნებოდა სამართლებრივი,
ამ საკითხებზე სადისკუსიო ველი გაჩნდებოდა იმ შემთხვევაში, თუ კი ვეტოს ფარგლებში პრეზიდენტი ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა, რომ ყოფილიყო გახსნილი სივრცე სამსჯელოდ, მათ შორის რეკომენდაციების ფარგლებში. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს შესაძლებლობა ხელიდან გაუშვა ფორმალურმა პრეზიდენტმა, რეკომენდაციები რაოდენ სამართლებრივიც არ უნდა იყოს, პროცედურულად შეუძლებელია უკვე ამ რეკომენდაციებზე მსჯელობა, ვინაიდან პროცედურა რომ ახსნათ არის შემდეგი: ვეტოს დროს ან პრეზიდენტი წარმოადგენს მოტივირებულ შენიშვნებს და კანონს მისი ხედვით, როგორი უნდა იყოს კანონი, და ან ამას ვითვალისწინებთ და ვეტოს არ ვძლებთ, რაც ნიშნავს იმას, რომ პრეზიდენტის მიერ წარმოადგენილ კანონს ვიღებთ, ან კიდევ არ ვეთანხმებით მის მიერ წარმოადგენილ ვერსიას და ამას ქვია ვეტოს დაძლევა და მხარს უჭერთ იგივე კანონს, რომელიც ჩვენ მივიღეთ. კი ბატონო, ეს გასაგებია ვეტოს დაძლევის პროცედურაზე თქვენ თქვით. ხო, აი მე მაინტერესებს, თქვენ ანუ ფიქრობთ, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს მისი გამოქვეყნების მიუხედავად შემდეგ არანაირი განვითარება არ მოხდება. საკანონმდებლო სივრცეში არ არსებობს სხვა პროცედურები, რომ ვეტო დაძლეული კანონის შემდეგ რომ მოხდეს გარკვეულ ცვლილებებზე მსჯელობა. ამ კითხვას რა ტოვსვამ, იმიტომ რომ ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა და განსაკუთრებით საქართველოსში მყოფმა ობრაიანმა თქვა, რომ ამ კანონის ევროპულ სულისკვეთებასთან დაახლოება იქნება ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი ბევრი რამისთვის. ამიტომ დავსვი ეს კითხვა: ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს, კი ბატონო, ვეტოს დაძლევის შემდეგ იქნება თუ არა რაიმე, ესე ვთქვათ, არსებობის უფლება, რომ შემდეგი სივრცე გახდეს შემდეგი დისკუსიის? ეს კანონი თი არის იმ ათასობით კანონს შორის ერთ-ერთი და სამწუხაროა, რომ აი ესეთი დამოკიდებულებები გაჩნდა ამ კანონთან დაკავშირებით, რომ თურმე ერთი კანონით ხდება ჩვენი ქვეყნის კურსიდან გადასვლა. ეს წარმოუდგენელია, ხო, როგორ შეიძლება გამჭვირვალობის კანონმა კურსიდან გადაგიყვანოს? ის მიდგომა და პრინციპი, რომ გამჭვირვალობა კარგია, თუ კი ევროპაში და ამერიკაში მიღებულია, რატომ არის მიუღებელი საქართველოში? და ჩვენ აქამდე არავით არის სამმართლებრივი არგუმენტი დაახსნა ამ საკითხების ირგვლივ, არ მოგვისმენია. და ამიტომ ვეტოს ფარგლებში ჩვენ რაც ვთქვით, მზად ვიყავით, თუ ამის ინტერესი იქნებოდა, რომ ვეტოს ფარგლებში გვემსჯელა, მათ შორის თუ უნდა დალოდებოდა ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს, და მათ შორის ვენეციის კომისიის რეკომენდაციები განგვეხილა და გვემსჯელა, და იქნება ყოფილიყო რესურსი ისეთ ვერსიაზე, რომელსაც წარმოადგენდა პარლამენტში პრეზიდენტი, და ჩვენ ამ მოდელს გავითვალისწინებდით. მაგრამ ამ შემდგომ რაც ხდება, უგულებელყოფა და კარის მიჯახუნება და დისკუსიაზე უარი. ეს დისკუსიაზე უარი პირველი ხომ არ არის? ჩვენ საზოგადოება შევახსენებ, რომ დაინიცირებისთანავე კონკრეტული რადიკალური ჯგუფების წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ შინაარსში არ უნდა შევიდეთ. ეს კანონი არის რუსული, ვითომ რუსული, და აქედან გამომდინარე შინაარშიც კი არ უნდა შევიდეთ. ეს იყო პირველივე მოსმენიდან მოყოლებული. მეორე მოსმენაზე იგივე გაგრძელდა, ხომ? და ამიტომ, ესე იგი, დისკუსიაში არ შემოვიდნენ არც პირველ მოსმენაზე, შინაარსი არ განიხილეს, არც კი აქვთ წაკითხული ამ რადიკალური ჯგუფის წარმომადგენლებს, არც კი აქვთ წაკითხული თავიდან ბოლომდე ეს კანონი. ისე აწებებდნენ იარლიხს, რაც არის საბჭოთა სტილი. მე მესმის, რომ საბჭოთა გამოცდილება ამ ადამიანებს აქვთ, მაგრამ როგორ მე უნდა გათავისუფლდნენ ამისგან და უნდა შეძლონ ჯანსაღი დისკუსია. და ამის შემდგომ ახლა კიდევ თუ ვინმეს იმის ილუზია აქვს, რომ ვეტოს შესაძლებლობაც არ გამოიყენეს, აქამდე ეს დისკუსიაში და შინაარსში არ შემოვიდნენ, და ახლა უნდათ, რომ ჩვენ ამის შემდგომ კიდევ მას შემდგომ რაც ჩვენ ხარ დაუჭერთ ჩვენ მიერ მიღებულ კანონს, კიდევ ვიმსჯელოთ რაიმე ტიპის ცვლილებაზე, ეს ჩვენ ესე არ წარმოგვიდგენია შესაბამისად. მაშინ როგორ წარმოგვიდგენია დასავლეთთან ურთიერთობების გარკვევა? მით უმეტეს იმ ფონზე, აი დღესაც მოისმენთ თქვენ მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას, რომ ამერიკის კონგრესი კონკრეტულ კანონპროექტზე მუშაობს, რომელიც სანქციების პაკეტს გულისხმობს. იმ ფონზე, როდესაც დასავლელი პარტნიორები გვეუბნებიან, რომ ამ კანონის ამ სახით არსებობა ჩვენს მთავარ სტრატეგიულ მიზანს, ევროკავშირში სრულფასოვან წევრობას არ დაგვაახლოვებს. აი ამ ბარიერის მოგვარებას როგორ ფიქრობს ხელისუფლება, თუ კი ვეტო შემდეგაც აღარ დარჩება არანაირი სიტუაცია? და როგორ?
პუნქტია რა რას უშლის ხელს და რა რატომ არის რომელი პუნქტია შემოფერხებელი? Რას ამბობენ? Არგუმენტი რა არის? Მე არგუმენტი არ მომისმენია შინაარსობრივი სამართლებრივად გამართული არგუმენტი ამ კანონის საწინააღმდეგოდ. Შეიძლება იყოს კონკრეტული პოზიცია კონკრეტულ პუნქტთან დაკავშირებით, კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რომ ეს უკეთესია სხვანაირად გაიწეროს და ასე შემდგომ, მაგრამ კანონის არ მიღების კონტრარგუმენტი მე არ მომისმენია სამართლებრივად გამართული. Და რას ნიშნავს ერთ კანონზე დადის პარტნიორებთან ურთიერთობა? ეს რა დამოკიდებულება ჯერ სუვერენული სახელმწიფოსადმი? Როგორ შეიძლება ერთი კანონი წყვეტდეს ქვეყნის კურს? Და ეს სრული ნონსენსია. ჩვენ პარტნიორებთან ვრჩებით იმ პარტნიორ ურთიერთობაში, აქ გასარკვევი არაფერი არ არის. ყველა პატივი უნდა სცეს სუვერენული სახელმწიფოს გადაწყვეტილებას. Შეიძლება იყოს საკითხები, სადაც განსხვავებული აზრები გქონდეს, მაგრამ ჩვენ ვართ გაერთიანებული საერთო ღირებულების ირგვლივ. Და ეს საერთო ღირებულებები ნიშნავს ერთმანეთის აზრის ურთიერთ პატივისცემას. რაოდენ კრიტიკულიც არ უნდა იყოს ერთმანეთთან კონკრეტულ საკითხებზე მსჯელობა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ განსხვავებულ ღირებულებებს ვიზიარებთ. ამიტომ საკითხის ესე დაყენება მე ვფიქრობ, რომ არ არის მართებული, ვინაიდან ერთი კანონი აქ არ წყვეტს ქვეყნის პროევროპელობას. და ჩვენი ქვეყანა რა თქმა უნდა არის, ჩვენი ქვეყანა არის და იქნება პროევროპული, ჩვენი სწრაფვა არის ევროკავშირში ინტეგრაცია და ჩვენ ამას გავაკეთებთ. ჩვენ ამას გავაკეთებთ ჩვენი ქვეყნის და ხალხის ინტერესების დაცვით. Და არა ისე, რომ ვიღაცამ მიგვითითოს ისე, ყველამ ვიცოდეთ, რომ მართალი ვართ, ყველამ ვიცოდეს, რომ ეს ჭირდება ჩვენ ქვეყანას, მაგრამ რადგან გვეუბნებიან, რომ თქვენ ეს არ უნდა გააკეთოთ, ამის გამო ჩვენ უარი ვთქვათ სიმართლეზე, უარი ვთქვათ ხალხის და ქვეყნის ინტერესების დაცვაზე და გავიხუროთ კარი და გავიდეთ. ეს არ ჯდება პარტნიორობაში, მით უმეტეს მეგობრობაში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ანრი ოხანაშვილი პასუხობდა ჩვენ.